აბრუნდით და განაგრძოთ გადაცემა. დღეს 7 დეკემბერს სამოქალაქო ავიაციის საერთაშორისო დღე აღინიშნება. Ამ დღისადმი მიძღვნილ გამოფენაზე ჩვენ ჟურნალისტი ნინა ზრიშვილი იმყოფება ახლა და უფრო მეტს შევიტყობთ მისგან. გამარჯობა ნინა. შუადღე მშვიდობის ნინა. Შემოგესალმებით 7 დეკემბერს სამოქალაქო ავიაციის საერთაშორისო დღე აღინიშნება, რომელიც 1996 წელს გაერომ დაამტკიცა და მას შემდეგ ყოველწლიურად ამ დღის აღნიშვნით ცდილობა რომ საზოგადოებას მეტი ინფორმაცია მიეწოდონ სამოქალაქო ავიაციის ეკონომიკური და სოციალური მნიშვნელობის შესახებ. Უკვე მეორე წელია, რაც ეროვნული სამეცნიერო ბიბლიოთეკა უერთდება ამ დღეს და პირველად წელს გაიმართა მასშტაბური გამოფენა, სადაც მონაწილეობას იღებენ უნივერსიტეტები, ავიაკლუბები, სხვადასხვა სტარტაპერები და ცდილობენ რომ თავიანთი შექმნილი ეს ნამუშევრები, ტექნიკა გააცნონ საზოგადოებას. ჩვენთან ერთად ახლა იმყოფება ნინო პავლიაშვილი, რომელიც მეტ დეტალს მოგუყვება დღევანდელი გამოფენის შესახებ და საერთოდ ამ დღის მნიშვნელობის შესახებ. მოგესალმებით, ქალბატონ. მოგესალმებით. ავიაციის საერთაშორისო დღე ყოველწლიურად აღინიშნება 7 დეკემბერს. წელს მეორედ საქართველოში ჩვენი ეროვნული სამეცნიერო ბიბლიოთეკა ამ დღეს აღნიშნავს. როგორც თქვენ უკვე აღნიშნეთ, დღევანდელ ჩვენს ღონისძიებაზე წარმოდგენილი არის არაერთი სტარტაპი, ფედერაცია, უნივერსიტეტი, რომლებსაც წარმოდგენილი აქვთ უპილოტო საფრენი აპარატების მოდელები და ასევე უამრავი დრონი. ამავე ღონისძიებაზე ახალგაზრდები და დაინტერესებული ადამიანები შეძლებენ სიმულაციის აპარატების მეშვეობით თამაშს და რეაქტიული ციფრინავებით ფრენის მოდელირების ნახვას და გაცნობას. უბრალოდ ითამაშებენ ამაზე და თვითონ არიან პილოტები, აი ესეთი შესაძლებლობები ექნებათ. 3D პრინტერის მეშვეობით შეძლებენ ისინი პატარ-პატარა დეტალების ბეჭდვის ტექნიკას დაეუფლონ და ასევე შესაძლებლობა ექნებათ მოისმინონ სხვადასხვა ყველა ამ სტარტაპის და ორგანიზაციის წევრი წარმომადგენლების გამოფენაზე მოსული ყველა ორგანიზაციის 5-5 წუთიანი პატარა პრეზენტაციები. ეს ღონისძიება წარდგინება და თავისი მნიშვნელობის ჩვენება, თავისი გამოგონების, თავისი აღმოჩენის, თავისი გაკეთებული დეტალის მნიშვნელობის ჩვენება იქნება ამ 5 წუთიანი წარმოდგენების ძირითადი ნაწილი და ეს ღონისძიება დაიწყება 5 საათზე. თუმცა იხსნება 2 საათიდან და გასტანს საღამოს 9 საათამდე. ქალბატონ ნინო, იცით რა მაინტერესებს? ძალიან ბევრი ტექნიკაა წარმოდგენილი, რაც თავისთავად სასიამოვნოა და ამ სფეროს განვითარებას უწყობს ხელს. აი მე მაინტერესებს, რამდენად მნიშვნელოვანია მისი პრაქტიკაში გამოყენების შესაძლებლობა თუ არსებობს? კი, ნამდვილად კარგი კითხვაა და დიდი მადლობა ამ შეკითხვისთვის. ძალიან მრავალფეროვანი დრონები და უპილოტო საფრენი აპარატები არის წარმოდგენილი აქ და რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, რატომ არის ეს გამოფენა ეროვნულ სამეცნიერო ბიბლიოთეკაში? იმიტომ რომ ყველა ამ აპარატს გარკვეული დატვირთვა აქვს, როგორც ბიზნესის, ასევე სოფლის მეურნეობის, აგროკულტურული მიმართულების, სეისმოლოგიური მდგრადობის განსაზღვრის თვალსაზრისით, ირიგაცია, ნავიგაციის, პრევენციის თვალსაზრისით. ყველა ეს აპარატი რაღაც განსაკუთრებულ სიტუაციას აკეთებს, რაღაც განსაკუთრებულ დიაგნოსტიკას გვაძლევს და საშუალებას გვაძლევს გავაძლიეროთ და მრავალფეროვნოთ ჩვენი ეკონომიკა, ჩვენი ბიზნესი და საქართველოს გაძლიერებას უწყობს ყველა ეს მონაკვეთი ხელს. ძალიან დიდი მადლობა. ეხლა გადავინაცვლოთ მოდი ერთ-ერთ მონაწილესთან. თავად ვკითხოთ, როგორი იყო მუშაობის პროცესი. ივანე მაისაია, სტარტაპერი, აი ამ ღონისძიებაში მონაწილე, რომელსაც წარმოდგენილი აქვს ასეთი ტექნიკა. გამარჯობა. მოგესალმებით. მოგვიყვებით თქვენი ნამუშევრები. ესე იგი, ჩვენ 2016 წლიდან ვმუშაობთ უპილოტო საფრენ აპარატებზე. ამ შემთხვევაში წარმოდგენილი გვაქვს ტაქტიკური მცირე ზომის უპილოტო საფრენ აპარატი ვერტიკალური აფრენის და დაფრენის ფუნქციით, რომელიც შეიძლება გამოყენებული იქნას სამოქალაქო დანიშნულებით, როგორც ხანძრების პრევენციის და კრიზისების მართვის შემთხვევაში. აი თქვენთვის რამდენად მნიშვნელოვანია ასეთი მასშტაბური გამოფენა, იმიტომ რომ მე როგორც ვიცი, საქართველოში პირველად იმართება, შესაბამისად თქვენს პირველად იღებთ ფონეს. ამ მასშტაბის საავიაციო გამოფენა, ზოგადად ესეთ გამოფენა პირველად მართება საქართველოში და ყველაზე მნიშვნელოვანი რაც არის, ვინც ვართ ამ სფეროში, რა ვაკეთებ რაღაცას, ერთმანეთთან შეხვედრის საშუალება გვაქვს, ინფორმაციის გასვლის საშუალება და შეგვიძლია შევაფასოთ რა ხდება და საით განვითარდეთ და გავცვალოთ ეს იდეები და ძალიან მნიშვნელოვანია სამომავლო განვითარებისთვის დარგის.
ძალიან დიდი მადლობა. წარმატებებს გისურვებთ, ქალბატონ ნინო რამისთან. კი, რა თქმა უნდა, მე მინდა ძალიან დიდი მადლობა მოუხადო ავიასამადელო სპორტის ეროვნულ ფედერაციას, რომელიც არის ამ ღონისძიების ძირითადი ორგანიზატორი, თანაორგანიზატორი და მათთან თანამშრომლობის გარეშე ეს შესანიშნავი ღონისძიება ვერ გაკეთდებოდა. წარმატებებს მადლობა თქვენ. წარმატებებს გისურვებთ და მე მაყურებელს შევახსენებ, რომ ღონისძიება დაიწყება დღის 2 საათზე და საღამოს 9 საათამდე. თქვენ შესაძლებლობა გექნებათ, რომ სამოქალაქო ავიაციის ტექნიკას და საერთოდ ამ სფეროში განვითარებას არსებულ მოვლენებს გაიცნოთ. ძალიან დიდი მადლობა.